თქვენ ხართ მაყურებლის თვალები. თქვენი თვალით დაინახავს მაყურებელი იმას, თუ რა მოხდა. Magaz gamozdileba ar shemoiparkleba mkhovod ert kveqanashi. Amito jurnalistebs sashveloba ezlevat, ro zalyan isti mravomkhrivi tsodna da gamozdileba miigot. Visaubrebt zogadat imaze tu ras nishnas iqo reportori, iqo jurnalisti. Upro konkretulad chven gamikhilavt archevnebis gashukebas da samkhedro konfliktebis gashukebas. Aktivul jurnalisticași, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჟურნალისტმა იცოდეს პროდიუსერთან და თავის გუნდთან ერთად თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას კონფლიქტურ სიტუაციებში და სწორედ ამ ორი დღის განმავლობაში მთავარ აქცენტებს ვაკეთებთ ასეთ სიტუაციებიდან გამომდინარე. Თემები და დისკუსიები, რასაც ჩვენ ვეხებით ამ ორი დღის განმავლობაში, არის კონკრეტულად აქტიურ ჟურნალისტიკაში მყოფი ადამიანებისთვის, რაც თვლი რომ მომავალში ჩვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ტრენინგი ჩვენ გამოგვედგება იმაში, რომ მივიღოთ გამოცდილი ადამიანებისგან კონკრეტული რჩევების საგანგებო სიტუაციების გაშუქებასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ პროფესიაში გამოგვედგება უცხებად.